აი თუ არ დაიზარეთ ჩემი ამ ძალიან მოკლე ლაპარაკის შემდეგ იქნება ვიდეო, რომელიც კიდევ ერთხელ ძალიან ბევრ ადამიანს დაუდასტურებს და დაარწმუნებს თუ რაზე და ვიზე დგას ქართული ოცნება. ყველა იმ ადამიანზე თითქმის ყველა დონეზე ქართული ოცნება დგას აი წინა ხელისუფლების დამნაშავე მაღალ თანამდებობის პირებზე, დაწყებული ნურუსიძეებით, გაგრძელებული დეპუტატებით, ვინც მათ ყავთ დღეს და პროკურორებით. და ეს ბატონი, ვიზეც აი ამ მოკლე ვიდეოში იქნება საუბარი, დღეს არის მოქმედი გლდანის გამგებელი. 300,000 საქართველოს მოქალაქე ცხოვრობს გლდანში. და ამ გლდანში, როგორც ჩანს, ჯერ ისევ ვანო მერაბიშვილის ხელისუფლებაა. ნახევრად ხუმრობით, მაგრამ ეს არის სიმართლე. ეს არის ქართული ოცნების სახე. ეს ხალხი უნდა დაიბაროს სულკიამა კომისიაზე და მათ რიგებში უნდა იპოვოს ყველა ის ადამიანი, რომელიც უხვად არიან, მათზე მეტნი არიან ყოფილი წინა ხელისუფლების დამნაშავე მაღალი თანამდებობის პირების მათ შორის და არა მხოლოდ მაღალი. აი უნდა ხოთ ეს მოკლე ვიდეო. Კეთილ საკითხებს რომ ვანო მერაბიშვილს მიულოცოთ დაბადების დღეს. წინა ხელისუფლების მმართველობის დროს ნამდვილად ეს იყო 100%-ით გარანტირებული თითოეული მოქალაქის უფლება. სიმშვიდე, ეს იყო პოლიციის დამსახურება და რა თქმა უნდა ამ ყველაფრის თავი და თავი იყო ვანო მერაბიშვილის რეფორმა. არანაირი რეალური მტკიცებულება იმის რომ იგი არის დამნაშავე, თუნდაც 26 მაისის საქმეში, თუნდაც დასაქმების სამისოთა დაკავშირების ეპიზოდებში არანაირი მტკიცებულება არ არსებობს ამის. ვანო მერაბიშვილი არის პირადად ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმარი და თავისუფლება ამ ადამიანს. მე მაქვს განცდა როგორც ბიძინა ივანიშვილს საქართველოს გონია საკუთარი შეფესე, სადაც უნდა იშოვოს ფული, ანალოგიურად ფიქრობს ალბათ დავით ნარმანიაც, რომ თბილისი არის შეფესე, სადაც უნდა მოხვეჭოს ფული. პირველ ეტაპზე თქვენი დავალებით განვახორციელებთ გამზადეს პროექტი დამატებით სივრცისთვის და მომავალ წელს მოკლედ საერთო ჯამში ეკრება 2 ჰექტარი ტერიტორია. მადლობა წარმატებები.